მოყვარულებო და განსაკუთრებით მცირე კალიბრიანი შაშხანის მოყვარულებო. ერთი ვიდეოთი გავამდიდოთ კიდე ქართული YouTube-ი, ამ შემთხვევაში გვაქვს ყოვლად უცნაური იარაღი. აი ესეთი რაღაცაა, კელტეკი CMR 30. ამერიკული იარაღია, კელტეკი არის ამერიკული ფირმა. მოდი, რა მომწონს ამ იარაღში პირადად მე მაგას ვიტყვი და მერე რა არ მომწონს, არ მოდი დავიწყოთ იმითი რა არ მომწონს რა. შესახედავად არ მომწონს. ნუ ეხლა გემოვნებაზე არა დაობენ, მაგრამ შეხედეთ, აი ეს არ არის რაღაც ისეთი რაღაც ფუტურისტული რაღაც, მაგრამ კელტეკი იმით არის ცნობილი, რომ ვიზუალი ხშირ შემთხვევაში არ აინტერესებთ, მთავარია რომ იყოს პრაქტიკული და გამოყენებადი. აი მაგალითად თურქული იარაღებია, სანადირო რაღაცა, პირდაპირ რო შეხედავ, ან მულტფილმიდან არის აღებული, ან კინოდან, ან რაღაც, ანუ ძალიან ბევრი ისეთი ელემენტი უყენია, რაც საერთოდ არ აჭირდება, მაგრამ თვალს იტაცებს რა და რაღაც რო აიღებს. აი ახლა ეს